როცა ამბობთ მეგობრებო, ეს ვართ მდინარე ტეხურის ხეობაში. აი ესეთ ძალიან მაგარ ადგილას და მოსინჯეთ კალმახზე თევზაობა. ორი მდინარეა. ვაგროვებ სანსალეს, რაზეც მოდის კალმახი ძალიან მაგრად აქტიურობს. ეს არის მისი ძირითადი საკვები აქ. ახლა ნახოთ. აი ისე. მერე დახოხავენ.
ამას რა თქმა უნდა აუშვით ამ სილამე. იყო ჩარტმა, აი ამ მონაკვეთში აშკარად თავის ტერიტორიაზე ბინადრობს კალმახი. რა უკეთოთ. სანსავა და მეორედაც უნდა მოვიდეს უეჭველი. არის მოდი აი ძალიან პატარა მოდი ბადესის ნაძრა წავიდეს.
მიდის თევზაობა? ერთი ხელი ძირს დადე. ტელეფონი საიმედო ჩადე. ნახე, ერთი ხელი ყოველთვის ასე კონდეს. როგორია ლებარდე? დაგისწრდა თქვი. Да, экстрим. Я вот нахе. А где дан? Ой, царичаро. Брат. Камелоде. Куди, куди არ დაკარგო? ხელი მოკიდე, მოკიდე. Опа, карги хар. Кач, кач. Ицац, ма. Ойца, гачи. Каче, то чай хуя, попей. Эй, миди. Арика. Пилот. Ойца. Погода холеха. Итак, гавзрет. О, тайдан да гзеби хой иго акда. Всё. ესეთი მაგარი ადგილი გვაქვს. გალმახი სამწუხაროდ პასიურობს, რას დავიჭირეთ. ყველა დაუშვით, უნებლა დაუბრუნდა ისე თავის სამყოფელს. ისე გავაგრძელებ, დავყვებით ნელ-ნელა. თან ყვებით ესეთი ლამაზი ხედებით. თან თევსაც ვიჭერ სიამებას, ვიღებ რა თქმა უნდა უშვებს ყველას უნებლად.
მილია ყველა გადარჩება და გააგრძელებენ ცხოვრებას, გაიზრდებიან და შემდეგში უფრო ბასი ამოვნებენ. აი ესეთი ლამაზი
აუ, აქ როგორ უნდა გადავიდეთ? ესაა პროჭული გადასასვლელი. Matadulis kalma. Kurmanız. Ne onda? Sels gidet. Sveli kelik. Ne onda? Karşı var. Sveli de. Mm-hmm.